26-27 ოქტომბერს ბრიუსელში გამართულ ნატოს თავდაცვის მინისტერიალს და მის ფარგლებში განხილულ თემებს ნატოს მეკავშირე ოფიცერი საქართველოში უილიამ ლაჰიუ გამოეხმაურა. მისი განცხადებით საკითხებიდან გამომდინარე, მინისტერიალი წევრ ქვეყნებზე იყო ფოკუსირებული. პარტნიორი ქვეყნები დისკუსიებში უშუალოდ არ იყვნენ ჩართული და შესაბამისად მინისტერიალზეც არ იყვნენ მიწვეულნი. საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ოპოზიციური პარტიების მხრიდან მწვავე კრიტიკის ობიექტი, ნატოს მინისტერიალზე ადასტრების გამო გახდა. ლევან იზორი საქართველოს ინტერესების შელახვაშიც დაადანაშაულეს. საქართველოს თანამშრომლობა ნატოსთან შავი ზღვის რეგიონის კონტექსტში ეჭვგარეშია. შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებთან ერთად საქართველო ნატოსთან ურთიერთობის მნიშვნელოვანი კომპონენტია. ნატომ გადაწყვეტილება მიიღო გაზარდოს მისი არსებობა შავ ზღვაში ძალების განთავსებით რეგიონის საჰაერო და საზღვაო მხარდაჭერით. საქართველო კი ამ დისკუსიების ნაწილი იქნება.